მოკლედ მე მოვედი დღეს აქ სამაიმუნოთ, სათვალე შემიძლია მოვიხსნა, იმიტომ რომ უკვე მოვახდინე ინტელექტუალი ადამიანის რაღაცა. არის მის ხმა? 1 2 3. ახლა ამას თავიდან მიტყვი ისე. რო ყველა მერ გაიგო რა, кай შუტკაი. 1 2 3. რას. ერთი ორი ერთი ორი სამი უკეთესია, ხო? კი. კარგი ბატონო, დავიწყებ უკან ბანერით, რომელიც უკვე აღნიშნეთ აქ რამდენიმე ჩემი მეგობარი ზის და აღნიშნეთ, რომ საშინლად სექსისტურია, იმიტომ რომ ყველა კაცი წერია ზეთ. ყველა გვარი და სახელი არის კაცის და შუაში ძალიან კაი რომ ბჭყალებში უწერია კაცების შოუ. სწორია, ეგ არის, გამოხატავს იმას რაც არის. მოკლედ მე დიდი იმედი მაქვს რომ გაწვიმდება და ბერ დიდ ხანს არ მომიწევს ლაპარაკი და ასევე თავიდანვე რაღაცა იმის ფორმალურად ამბობ ხოლმე ამას, მაგრამ მე მართლა არ ვამბობ ფორმალურად, როცა მოგეჩვენებათ რომ რაღაცა სისულელეს ლაპარაკობ, ან კატეგორიულად ან ნაკლებად კატეგორიულად მიუღებელს. შეგიძლიათ დაიყვიროთ პირდაპირ, სრულწლოვანია ყველა, მე მგონი, ნებისმიერი სიტყვა და მითხრათ, რომ გაჩერდი, ეხა არახარ მართალი ბრატ და მე ესე არ მგონია. მოკლედ ნებისმიერი კითხვა თუ რაღაცა შეწყვეტინება მოსულა. მითუმეტეს რომ იმას ეხა რის ლაპარაკსაც მე ვაპირებ, ლექცია ალბათ არ ერქმევა ესეთი. აკადემიური სახით ლექციები გეყოფათ, ისედაც დღეს ვიკენდია და შეიძლება რომ ეს ლექცია არ იყოს. და როცა ვფიქრობდით აქ, ხო, თავიდან დავიწყებ იმით, დაახლოებით რა ასაკის აუდიტორიასთან გვაქვს საქმე, რო ვთქვათ, 17 წლისები არიან? 18 ბევრი, 19 20 21, აი ესე, ხო, ძალიან კაი. კაი, აქიდან მაშინ რამდენს გაქვთ წაკითხული ჰარი პოტერი? რა ქართულად წაკითხული ვიზგებთ? ქართულად, ხო? ვინ თარგმნა იცით მეორე და მესამე წიგნები? მე. Yes. კაი, ძალიან. ხო. ხო, მაშინ მე ვიყავი 21 წლის. და ეხლა იმის გარდა რომ თავი მოვიწონო ამ საოცარი გმირობით, ჰარი პოტერის თარგმნა სულ არ იყო რთული. ეს იყო ერთადერთი თარგმანი ჩემს ცხოვრებაში, რომელიც ესე თამიმდევრულად და სისტემურად ვიმუშავე და სწრაფად გავაკეთე და რომლის თარგმნის დროსაც არც ერთხელ არ გადამისვლე ლექსიკონი, იმიტომ რომ ლექსიკურად იმედი უნდა გაგიცრუოთ, ვისაც ინგლისურად არ წაუკითხოს, ძალიან ღარიბია ეს ტექსტი და არ გჭირდება პრინციპში ენა კარგად, თუ იცი არ გჭირდება ლექსიკონის გამოყენება დიდად. მაგრამ რატო დავიწყე ამ ჰარი პოტერით? ერთი ოდნავ ორი სიტყვით რო გითხრათ ჩემს შესახებ, მე დავიწყე თარგმნით უფრო მუშაობა. აა, ხო, სახელი დათო გაგუნია. ნუ დავითი ვარ ოფიციალურად, მაგრამ ახან იქ ასე არაოფიციალურად წერია იყოს ესე. ხედავთ რამდენს ბოდიალობ და საიდან სად დახვდი ვარ, ამიტომ გითხარით რომ კაი გეყოფა ხა და სხვაზე გადადი თუ მეტყვით და შემიძლია რომ უპაუზოთ ვილაპარაკო საერთოდ, ამიტომ კარგი იქნება თუ გამაჩერებთ. და ესე იგი, დავიწყე თარგმნით თავიდან, იმიტომ რომ ვარ დიპლომში მიწერია რომ ვარ ინგლისური და გერმანული ენის სკოლის მასწავლებელი, ანუ სკოლაში შემიძლია ჩემი დიპლომით უცხო ენების მაშინდელი, ჯერ კიდე არ ერქვა ილიაუნი, იყო უცხო ენათა ინსტიტუტი ჭავჭავაძის სახელობის და მიწერია რომ ვარ ინგლისური და გერმანული ენების მასწავლებელი, ისე რა უთხარი მაგათ, გერმანულს ნამდვილად მეორე ენა იყო და განათლების სისტემა ყოველ შემთხვევაში მაშინ ისეთი იყო რომ ფორმალურად მეწერა მეორე ენა და სულ არ იყო ეს, არ გამოხატავს ნამდვილ კვალიფიკაციას, რომელიც გაქცეულ გერმანულს მოვაბრუნებ, მაგრამ სწავლებით ვერ ვასწავლიდა. და დაიწყო როგორც ყველა ადამიანმა, რომელიც მეტნაკლებად კარგად იცოდა ენა, გადავწყვიტე რომ სკოლაში ვერ ვიმუშავებ, იმიტომ რომ სრულ განაკვეთზე 55 პისად პატიში 55 და სკოლაში სადაც მე გავდიოდი პედაგოგის პრაქტიკას, სავალდებულო საგანი იყო და ვასწავლიდი მეხუთე მეექვსე კლასელებს ინგლისურს, შემომთავაზე სამსახურის დაწყება, კვირაში უნდა ჩამეტარებინა 16 თუ 18 გაკვეთილი, უკვე კარგია და მითხრეს რომ ხელფასი იქნებოდა 39 ლარი.
ეს იყო 2003 წელს, არც ისე შორს, არც ისე დიდი ხნის წინ, ხა აქედან დაიანგარიშეთ რამდენი წლის ვარ, ბევრის. და მე ვთხარი ძალიან დიდი მადლობა, მაგრამ ასეთი მდიდარი არ ვარ, რომ კი მართლა მომწონს ბავშვებისთვის უცხოენის სწავლება, მაგრამ მართლა არ ვარ ასეთი მდიდარი, რომ ამ ხელფასზე ვიმუშაო. და მიმართე თარგმნას, რა საკვირველია, იმიტომ რომ მეტნაკლებად კარგად ვიცოდი ინგლისური, ამბობენო ქართულშიც არამიშავს და დავიწყე თარგმნა და პირველი დიდი ესეთი მნიშვნელოვანი თარგმანი ჩემთვის 21 წლის თარგმნელისთვის იყო ჰარი პოტერი ზუსტად მეორე წიგნი საიდუმლო ოთახი და მე უკვე მესამეც. და აი ეს იყო რაღაცა დასაწყისი ლიტერატურულ სამყაროში შესვლის, მანამდე რაღაცა მცდელობები მქონდა კარგაბლომად მეთარგმნა პოეზია. ამერიკული მე-20 საუკუნის ამერიკული პოეზია განსაკუთრებით გინზბერგი, ფერლინგეტი, ენ სექსტონი, რობერტ ბლაი, კიდე ვიღაცაც ოდა აპდაიკის ლექსების რაღაცა თარგმანი პაატას დაუკითხავს დღეს აპდაიკის ლექსი, ეგ ლექსი მეც მაქვს თარგმნილი, მაგრამ არ წაგიკითხავს დღეს, იმიტომ რომ ძალიან ცუდი იყო და ღვთის მადლობა, ლექსებსაც წერდი გამახსენდა. ეხლა მე მაქვს დაწერილი ცხოვრებაში დაახლოებით 300 ლექსი, ზუსტად 7 თუ 8 თვის განმავლობაში. Ну, ძალიან შეყვარებული ვიყავი ალბათ გასაგებია რატომაც, მაგრამ ეს ლექსები სულ არ იყო ჰარმონიული, ლირიკული, ნაზი და საყვარელი, იყო საშილად რაღაცა გაუგებარი და პრეტენზიული, იმიტომ რომ მაშინ მეგონა რომ ძალიან ჭკვიანი ვარ და მე შემიძლია თვალში ემბრიონი მყავს გაჩხერილი და ესეთი ლექსები იყო, რომელსაც დღეს ბევრი წერს. ну, მაშინ მე მივხვდი რომ ეს არ არის ჩემი საქმე და უნდა შევწყვიტო და კიდე кай ამას ვაიმე რა кай. ხო, და ნელ-ნელა მივადექით იმას, რადგან უნდა ვილაპარაკო დღეს მართლა ამ რაღაცა ბოდიალის შესავლების შემდეგ პროზას. და მე აქ ორგანიზატორებთან რომ მქონდა მიწერმოწერა, მაშინ ვთქვი რომ იქნება ესეთი თემა ავირჩიოთ მეთქი, უნდა იყოს თუ არა ლიტერატურა აქტუალური. და რა იგულისხმება საერთოდ ამ აქტუალურობაში და რა ბევრად ჭკვიან ადამიანებს აქვს ჩამოყალიბებული რა მაგალითად სარტრი, ან წერალი რომელიც მე მეზიზღება. ფილოსოფოსები, მე ფილოსოფოსი არ ვარ, ისე კარგად ვერ ყვევი ფილოსოფიაში, მაგრამ ფილოსოფოსები ამბობენ რა ის ფილოსოფოსი სარტრია, ეხლა ნუ გადამრიეთო და ნუ რა შეიძლება დავეთახოთ, შეიძლება არა, მაგრამ ერთი კარგი რაღაც ნამდვილად აქვს სარტრს დაწერილი, ესეთი სერია რა არის წერა, რისთვის წერთ, რატომ წერთ, რა არის ლიტერატურა, ესეთი წიგნია თუ ესეები თუ რაღაცა, სადაც ამბობს რომ ლიტერატურა უნდა იყოს ანგაჟირებული. Committed ეძახის ინგლისურად, ქართულად თარგმნით ანგაჟირებულს. და ანგაჟირებულში გულისხმობს მხოლოდ პროზაზე ლაპარაკობს ის, იმიტომ რომ ამბობს რომ პოეზია თვისებრივად სხვა რამეა, სხვა ფუნქცია აქვს პოეზიას და ის იგივე არ არის რაც ლიტერატურა, რაც პროზა. და ლიტერატურაში გულისხმობს მხოლოდ ხატრულ პროზას. და ამბობს რომ რახან ლიტერატურა შედგება სიტყვებისგან, სიტყვები ნიშნავს მოქმედებას და მწერლის მიერ რაღაცის აღწერა ნიშნავს რომ მას უნდა უნდოდეს აუცილებლად განზრახვა უნდა ქონდეს რომ რაღაცა შეცვალოს ან ცვლილებისკენ მოუწოდოს ვიღაცას. და ეს მთავარი რაღაცა რაც მწერალს უნდა უნდოდეს, ანგაჟირებულ მწერალს, როგორც სარტრი ამბობს და ანგაჟირებულ ლიტერატურას, არის რომ ის უნდა ზრუნავდეს უმთავრეს ღირებულებაზე, როგორც არის ადამიანის თავისუფლება. ну კი ბატონო, ეს არის ძალიან ლამაზი სიტყვები, შეიძლება დავეთანხმოთ, კი არა და ალბათ, რატო არ უნდა გვინდოდეს ადამიანის თავისუფლება, ამაზე კარგი რა შეიძლება იყოს, მაგრამ თან მითუმეტეს თავისუფალ უნივერსიტეტში ვართ. მაგრამ მე ცოტა გადმოვიტან ახლა ამ ყველაფერს და ჭკვიან კაცებს და საერთ შევეშვები და ვეცდები რაღაცნაირად მოუხაზო და თქვენც თუ დამეხმარებით კარგი იქნება, რას გულისხმობთ ჩვენ აქტუალურ ლიტერატურაში დღეს. და რატომ უნდა იყოს თუ არ უნდა იყოს ლიტერატურა? თავიდან მე მოკლე პასუხს გავცემ ამ კითხვას, ჩემი აზრით არ უნდა იყოს ლიტერატურა აქტუალური დღეს კონკრეტულად საქართველოში. შემოვიზღუდოთ ჩვენი პატარა კონტექსტით, ასე ვთქვათ, ხო? ჩვენს იქით, ნაჭუჭს იქით არ გავიხედოთ, უფრო ადვილია ასე მსჯელობა. და ახლა მე ვეცდები ვთქვა, რომ რატომ არ უნდა იყოს ლიტერატურა აქტუალური გუშინდელი და დღევანდელი მოვლენების ფონზე, რაც ხდება ვიცით ყველა, რაღაცა დრაკონული ნარკოპოლიტიკა რა შედეგებამდე, რა ამ პოლიტიკას რა შედეგებამდე მივყავართ და ეხა პლუს კიდე ცენზურის ელემენტი დაემატა რაც საერთოდ რაღაც წარმოუდგენელ რაღაც ქვისხანაში გვისვრის ყველას. ცოტა კონტროვერსიულია ამის თქმა, რომ არ უნდა იყოს აქტუალური და რაშვაშია მწერლობა და რაღაც აქტუალური პრობლემები, მაგრამ თათ ასე არ არის, თათ ამას არ გულისხმობ მე და შევეცდები ახსნა ახლა რა არის ეს. საქმე ის არის, რომ ჩვენ შემთხვევაში ვთქვათ, აი თუ თქვენ დაფიქრდებით, რაც წაიკითხავთ თანამედროვე ქართული ტექსტი, ხო, ამ კონტექსტზე ვლაპარაკობთ ხოლმე.
აქტუალურს, რასაც უწოდებთ, ხო, აი, კარგად თუ დაფიქრდებით და გულზე ხელს დაიდებთ, რაც გაიხსენებთ ეგეთ ტექსტებს, პრინციპში სინამდვილეში ყველა აქტუალური კი არა პლაკატურია. ანუ, თქვათ, პირობითად ვიღაც X ქალი მწერალი, თქვათ, შემოვიღოთ ასეთი დაყოფა, სექსიზმზე ბევრი ვილაპარაკე, მაგრამ თეორიული მსჯელობისთვის მჭირდება, წერს დაუშვათ ქალთა პრობლემებზე. Ну, ერთი შეხედვით, რა არის ამაში ცუდი, პირიქით ძალიან კარგი არის ქალთა პრობლემები, ნამდვილად არსებობს და უფრო მეტი კიდე ვიდრე წერენ და აი ვიღაც ქალი მწერალი ეხმიანება ამას, წერს. ან კაცი მწერალი დაუშვათ რაღაც გენდერულ ძალადობაზე, ან ოჯახში ძალადობაზე, ან თქვათ, ნაადრევ ქორწინებაზე, ან ასე. ეხლა დავფიქრდი და ამ ყველაფერზე მე თვითონ მაქვს რაღაცები დაწერილი, ბევრი არა, მაგრამ მაინც და აი ამაზე წერს, ამ თემაზე და როგორც სარტრი ამბობს, იმედი აქვს, რომ ამით რაღაცას შეცვლის, ხო? მე თავიდანვე ცოტა ნიჰილისტური დამოკიდებულება მაქვს ასეთი მიდგომისადმი, წერლობისადმი ასეთ მიდგომას მაინდამაც არ ვიზიარებ, იმიტომ რომ მე მგონია, რომ წერლობა ისე როგორც ხელოვნების ყველა დანარჩენი დარგი შეცვლის ჩემ ფეხებს და როცა წერალს ან ავტორს აქვს აქედანვე ეს პოზიცია, რომ ის არის მოწოდებული იმისთვის, რომ რაღაცა შეცვალოს საზოგადოებაში, მოახდინოს საზოგადოებაზე გავლენა, მე ვერ ხვდები რატო არ მედის პოლიტიკაში, მაშინ ან აქტივიზმში, ხო? და რატომ არ პირდაპირ არაკეთებს იმას, რისთვისაც თურმე მოწოდებული ყოფილა, ხო? მაგრამ ამიტომ ვიჯნავ დავშოთ და ქართულ ლიტერატურაში ეს განსაკუთრებით გამოჩნდა ბოლო წლებში ძალიან ცხადი გახდა რომ რაღაცა კლასტერებად დაიყვნენ თითქოს მწერლები, მწერალი რომელიც თქვათ მუშების პრობლემებზე წერს, მწერალი რომელიც ქალთა პრობლემებზე წერს, ვიღაცა გეების უფლებებზე და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ხო? აი ერთი შეხედვით ამაში ცუდი არაფერი არ არის, ისე ვთქვათ, კი ბატონო, მე როცა ვამბობ რომ არ უნდა იყოს, ვთქვათ, გულისხმობ როგორ გითხრა, არა რაღაცა იმპერატივს, რომ ვიღაცას მოუწოდებ, რომ არ წერო, ესე რა, უფლება მაქვს, ვინმე კითხება, ვის დავკარგვი ვარ, ვისაც რაც უნდა, იმას დაწერს, ხო? მაგრამ მე მგონია, რომ არ არის კარგი. და არ არის კარგი სწორედ ის, რომ პირველ რიგში ისინი ამოდიან პრობლემიდან, ანუ სამწვავე რაღაცა კონკრეტული საკითხიდან, რომელიც ან მართლა ადარდებთ, ან რიგ შემთხვევაში უბრალოდ ტრენდული საკითხია და იმიტომ ამოდიან აქიდან და იციან, რომ ამით ქულებს დაიწერენ, თქვათ, განსაკუთრებით თუ Facebook-ზე დააშეარებენ ან სხვა სოციალურ ქსელებს რომ ამბობენ და მარტო Facebook-ს რომ გულისხმობენ, ძალიან მეცინება ამაზე. აი მინდა რომ აი სოციალური ქსელები არა თქვი რომ Facebook-ზე ლაპარაკობ, რამიშოვ. ვითომ Facebook-ს რეკლამას არ უკეთებ, გეგონება ჭირდება. ახლა კიდე Facebook-ს ვიღაცა ძუძგლიანი ქართული მედიის ესა რა ქვია, რეკლამა და ისე აკლია მომხმარებელი. ხო და ამიტომ თქვათ, მე მგონი რომ ეს უფრო რაღაცა ეთი დამეცა, კაი. ეს უფრო რაღაცა ტრენდს აყოლაა, თქვათ, ადამიანები, რომლებიც თქვათ აზროვნებენ რაღაც გარკვეულ სქემაში, რომელთაც ესმით, თქვათ, რომ მონგებიანია რაღაც ლიბერალური ღირებულებების გაზიარება, იწყებენ ამის ექსპლუატაციას, მაგრამ საბოლოო ჯამში მე არ მახსენდება უბრალოდ თითქმის არც ერთი შედეგი და თანამედროვე ქართული ლიტერატურაში რაც იწერება თითქმის ყველაფერს ვკითხულობ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა კონკურენტები ხო უნდა იცოდე ვინ არიან. არ მახსენდება კარგი შედეგი ამის, თითქმის არც ერთი. თქვენ თუ გახსენდებათ, ვიკამათოთ, ეხლა ოღონდ ისე რომ პერსონალიები ვიღაც ტიპები არ გავლანცხოთ ეხლა უხერხულე, მე თითქმის ყველას ვიცნობ, ხო, ყველანი პატარა ქალაქია თბილისი ამ. და ამიტომ ამოსავალ წერტილად, როდესაც აქვთ ესა, როცა თქვა იწყებენ პრობლემით და რაღაცა იდეის გატარებით, შედეგად რა უპატივცემობა საკუთარი თავის ზარი არ გამორთი. და გამოდის ყოველთვის პლაკატი, გამოდის, რომ აი ქალთა ჩაგვრა ცუდია. გეგონება ვინმე კამათობს ამაზე. ანუ მე მგონი რომ თქვა აქ ვინც არის ხალხიდან ამაზე არავინ არ კამათობს, რომ ქალთა ჩაგვრა ცუდი. ანუ თავისთავად ცხად რაღაცას იღებენ მოცემულობა და მეერე ცდილობენ ეს გადააქციონ ლიტერატურად. მე არ მგონია რომ ეს და იყოს მიუხედავად იმისა, რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, ვარ მოწოდებით ნაწილობრივ განათლებით, გენდერულ კვლევებს სწავლობდი მაგისტრატურაში, მუშაობ ქალთა NGO-ში ძალიან დიდ ფანს. დაწერილი მაქვს ჩემი აზრით ძალიან ძაფრად ფემინისტური პიესები და ბევრ ტექსტში ვატარებ რაღაც ამ იდეას, რომ ქალთა ჩაგვრა ცუდია და თანასწორობა კარგია. საიდან საწავედი ეხლა აქ დამავიწყე? ქრისტინა, მაბნევ შენ რომ იყურებ ეს თვალებში. ხო.
ხო აი მოდი ესე გავმიჯნოთ ხო ესე იგი ვთქვათ რომ თავი მოუყარო ამ ბოდიალს ეხლა რომ როდესაც იწყებენ პრობლემით ეს ყოველთვის ცუდია მიდის არასაინტერესო მხატვრულ შედეგამდე რაც თავარია ხო ასეთ ლიტერატურას აქვს ძალიან ვიწრო მოხმარების არეალი ასე ვთქვათ არადა მე მგონი რომ წერალი იმისთვის უნდა წერდეს რომ მივიდეს ეს ყველაფერი დაცხებს ეხლა შევიდეთ ხო კი აი მე რა кай ხა მას უბრალოდ გაში მოვიფიქრებ კიდე რა უნდა ამინდი დღეს ჩვენკენ არა მე მგონი რომ მეორე ძირითადად სწორად ვარაუდობ ხოლმე, კაია. ნაკლები დრო დამჭა სალაპარაკო. ხო, და ეხლა რომ მივაბათ იმას სად ვიყავი, ხო, აი შევაჯამოთ ასე ვთქვათ, ის მანამდე ნათქვამი, თუ თავი მოუყაროთ. ავაგზელოთ თუ არა? თუ კიდე მოდის. აი ხა ამდენიც არ არის საჭირო. კაი. ხო, მოკლედ ეს არის ძირითადი რაღაცა თეზისი, რომლის თქმაც მინდოდა დასაწყისში, არის ეს, რომ ჩვენთან პლაკატური გაიგივებულია და აღქმულია როგორც აქტუალური, ხო? იწყებენ პრობლემიდან, ამოდიან პრობლემიდან და პრობლემას არგებენ მერე სიუჟეტს, მაგრამ მე ძალიან ღრმად ვარ დარწმუნებული, როგორ მაგრადაც არ უნდა წერდეს მწერალი თუ თანამედროვე მწერალზე ლაპარაკი, როგორი ნიჭიერიც არ უნდა იყოს და რაღაცა საოცარ ფორმებს ფლობდეს და რაღაც ხაერში ხტებოდეს და იკვანძებოდეს, ყოველას ყოველთვის ყოველ შემთხვევაში ჩემი დაკვირვებიდან გამომდინარე და რაღაც სანაცნობო წრეზე დაკვირვებიდან გამომდინარე, ყოველას ყოველთვის ყველაზე მეტად აინტერესებს ამბავი. ყველა საინტერესებს რა მოხდება, რა რით დამთავრდება, როგორ განვითარდება ეს ამბავი თუ საიწავა და აი ამით და რითი გააოგნებს ან გააკვირვებს ეს ამბავი, ხო? დღევანდელ სამყაროში და ჩვენთანაცაც უკვე როცა შემოღწეული ამდენი საშუალება ყურადღების გამფანტავი, რომელიც კონცენტრაციაში გიშლის ხელს, რომ იკითხო რაღაც ძალიან სერიოზული ღრმა და საინტერესო. პირველ პლანზე გადმოდის ისევ ამბავი, რომელზეც თქვა იძახდნენ, რომ თითქოს რაღა დროს ამბებია ლიტერატურაში და პოსტმოდერნისტულ სამყაროში ცხოვრობთ და ნუ ბევრი ესეთი თეორიული ბოდიალი არსებობს ამის შესახებ, ავტორი მოკვდაო, დეკონსტრუქციაო, პოსტსტრუქტურაო და ასე შემდეგო, მაგრამ სინამდვილეში მე ვხედავ ეხა ესე, რომ და თან ეხლა ლიტერატურათმცოდნეობას სწავლობ მე, მართალია აქ არა ილია უნიში და ცოტა მასშვები რაღაც ვცდილობ რომ ვიმარიაჟო ამ რაღაც ახალი ცოდნებით, რომელსაც ვიღებ თეორიაში. მე მგონი ეხლა არის ნოსტალგია და მონატრება ამბის და ისევ სტრუქტურულობის და ისევ რაღაცა მოწესრიგებულობის, რომელიც ლიტერატურაშიც რა თქმა უნდა გამოიხატება, იმიტომ რომ არსებობს ესეთი ბევრი ჭკვიანი ადამიანის მოსაზრება, რომ ლიტერატურა ყოველთვის უსწრებს წინ ფილოსოფიასაც, აზროვნებასაც ზოგადად და საერთო ცხოვრებასაც. ანუ ჯერ ლიტერატურაში ხდება რაღაცეები, შესაძლებელია, ანუ ლიტერატურა დაუშვებს ამას, რომ ეს შესაძლებელია და შემდეგ ის ცხოვრებაში ახდება ხოლმე. არსებობს ესეთი სამწუხაროდ ჩემი აზრი არ არის და არც მახსოვს ვისი აზრია, ამიტომ არ ვიტყვი ვისი აზრია, რომ არ შევცდე მე თქვენ რომ დაგუგლავთ და გადაამოწმებთ, აღმოჩნდება რომ არასწორად გითხარით ვისია, მაგრამ ასეთი აზრი ნამდვილად არსებობს. და ამიტომ თქვა აი ამბავზე და რატო ვახსენე ახლა ეს ამბის ამბავი, იმიტომ რომ მე მგონი როცა ამოდიან პრობლემიდან და როცა თქვა ასე ხედავენ საკითხს, რომ მე ვხედავ საზოგადოებაში რაღაცა უსამართლობას, თქვა სიტყვაზე მუშები იჩაგრებიან დაუშვათ ან ნებისმიერ X თემას, რომელიც მართლაც პრობლემაა ხოლმე ვიღაც კონკრეტული ავტორისთვის, ხო? და იყებენ ამაზე ფიქს, რომ მე ეს უნდა შევცვალო ჩემი ლიტერატურით, სხვა თუ არაფერი, უბრალოდ ძალიან გულუბრყვილოები არიან. ეხლა მე მაგალითს მოგიყვანთ, თქვათ, რამხელა მასშტაბის გავლენის მოხდენა შეუძლია ლიტერატურას საქართველოში, ხო? აი ტირაჟებთან დაკავშირებით. ყველაზე დიდი ტირაჟით გაყიდული წიგნი საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენიდან მოყოლებული, ხო, 91 წლიდან მოყოლებული საქართველოს წიგნის ბაზრის ისტორიაში იყო ჰარი პოტერის პირველი ტომი, რომელიც ერთ თვეში გაიყიდა 25000 ცალი. და ეს იყო რაღაცა კოლოსალური წარმატება, ამდენი ამხელა ტირაჟით არც ერთი სხვა წიგნი საქართველოში, არც პატრიარქის ეპისტოლეები მათ შორის არ გაყიდულა. და იმიტომ რომ ნუ ვიცით რომ პოპულარული წიგნია პატრიარქის ეპისტოლეები ძალიან, ანუ ირონიის გარეშე ვამბობ, ამას მართლა პოპულარულია, იყიდება კარგად. კითხულობენ თუ არა სხვა საკითხია. მე მიჩემნე რომ არ კითხულობენ, მაგრამ ესე სხვა საკითხია. და რატო ვახსენე ეს ციფრი, იმიტომ რომ თუ შევადარებ თქვა ქართველი ავტორების ტირაჟებს
და ციფრებში იზომება რაღაცები, ხო, რაღაც მონაცემი არსებობს, რომელიც ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ, ხო, თუ შევადარებთ ქართველი ავტორების ტირაჟებს, სასაცილოდ ცოტაა ამასთან შედარებით ქართველი ავტორის, ანუ გავრცელების არეალი რეალურად, ასევე იმასაც თუ გავითვლით, რომ ერთ წიგს მხოლოდ ერთი ადამიანი არ კითხულობს, როგორც წესი, უი რა кайია. ერთ წიგს ერთი ადამიანი არ კითხულობს და კითხულობს მინიმუმ 2 ან 3, იმიტომ რომ ან მეუღლე ყავს სახლში ადამიანს, ან შვილი, ან მეზობელი, ან ვიღაცა და ათხოვებს ხოლმე და წაიკითხავს, თუ გადავამრავლებ თქვა ქართველი ავტორების ტირაჟებს, მაინც ძალიან ცოტა გამოდის ლიტერატურის გავრცელების არეალი. ანუ ადამიანი, რომელიც ცდილობს თავისი თანამედროვე ქართული ლიტერატურის შეცვალოს სოციალური რეალობა, უბრალოდ თავს იტყუებს. თავს იტყუებს და პლუს ამის გარდა რომ ვთქვათ მისი ტირაჟი ცოტაა და თუ ვთქვათ თუ ქართველი ავტორის წიგნი წელიწადში გაიყიდა 1000 ცალი, რა ძალიან ცოტაა და მეთანხმებით, ითვლება რომ ის უკვე კარგად იყიდება. ანუ კარგია, თათ ბესტსელერი არ არის, მაგრამ ამბობენ რომ აი ნორმალური წარმატება ქონდა. 1000 ცალი გაიყიდა, კარგია. თანდათან ეს რიცხვები იცვლება და იმატებს და უფრო და უფრო მეტი გახდება ალბათ იმედია, მაგრამ მაინც აი ძალიან სტატისტიკურად არარელევანტურ რაოდენობაზე გვაქვს ლაპარაკი ამ ზრდის შემთხვევაში, ხო? ამიტომ მაინც ვერ ფარავს ეს იმხელა არეალს და უშუალოდ რამდენსაც დაფარავს ნებისმიერი ერთი სატელევიზიო ток-შოუ, როგორიც უდიც არ უნდა იყოს ის, რაც უფრო ცუდია, მეტი მაყურებელი ყავს, ვერასოდეს მაგხელა ასპარეს ვერ მოიცავს ციგნი. ამიტომ ვთქვათ, ეხა კიდე რისკენ მივდივარ, ხო? ავტორის ფუნქციისკენ, ხო? ვთქვათ, როგორ ესმოდათ მწერლობის ფუნქცია სხვადასხვა დროში და როგორ ესმით დღეს. უბრალოდ როგორ არ ესმით დღეს, იმიტომ რომ დღეს დიდი დამნეულობა მითუმეტეს ჩვენთან. ხო, ვთქვათ, თუ ავიღებთ და უშუალოდ შუა საუკუნეების ქრისტიანულ მწერლობას, ხო? იქ ავტორი როგორც კონცეფტი, ანუ ავტორი როგორც რაღაცა გამორჩეული მნიშვნელოვანი ტიპი და ადამიანი საერთოდ არ არსებობს, ის არის უბრალოდ ღვთის ნების გამტარი, რომელსაც კარნახობს რაღაცა ზენარი ძალა და ის წერს ამ ტექსტებს, ხო, მარტვილობებს, წმინდანთა ცხოვრებებს თუ სხვადასხვა ტიპის ტექსტებს. ანუ იქ ავტორის ინდივიდუალობა საერთოდ აღარ შუაში არ არის, ყოველ შემთხვევაში არ აღიქმება საზოგადოების მიერ ასეთად ავტორი. მე არის უკვე, აი თქვათ, ჩვენ თუ აქეთ გადმოვალთ ისევ ქართულ ლიტერატურაზე თუ ვილაპარაკებთ, იმიტომ რომ ქართულმა ლიტერატურამ ისტორიული სხვადასხვა განვითარების გამო ქვეყნის ძალიან ბევრი ეტაპი გამოტოვა სოფლიო ლიტერატურის თქვათ ქრონოლოგიაში, ან გამოტოვა, ან ძალიან ჩამორჩა, ხო? იმიტომ რომ ნუ რა გვე ლიტერატურებოდა, ასე ვთქვათ, რაღაც შეგვიძლია საკუთარი თავი შეგვეცოდოს რთული ისტორიული რაღაცა გარემოებების გამო, ხო? მაგრამ თუ ვთქვათ მოვალთ აქეთ ყველაზე მნიშვნელოვან ამბებამდე ქართულ ლიტერატურაში, რაც არის თერგდალეულები და მათი მნიშვნელობა, ხო, არა მხოლოდ წერლობაში, არამედ საზოგადოების საქმიანობაში, აი მან უკვე ფორმდება ესეთი ოფიციალური მისია მწერლის, რომ მის მწერალ ილიასაც და აკაკისაც აქვს ეგლექსები, თქვენ ყველა მიცით. ეხლა მე არ დავიწყებ ზეპირად ციტირებას, იმიტომ რომ შემეშლება რომელი რომლისაა და თავი მომეჭრება და მითუმეტეს სწორად არ მახსოვს. მაგრამ ორივეს აქვს ეს იდეა გატარებული, რომ ღვთისგან არის ის რჩეული იმისთვის, რომ წარუძღვეს წინ ერს და ხალხს აჩვენოს რაღაცა სწორი გეზი თუ რაღაცა მიმართულება და ამასაც აკეთებს. ნუ განსაკუთრებით ილია აკეთებს ამას, ხო? აი მე არ მახსენდება არც ერთი ტექსტი ილიასი, პროზა იქნება თუ პოეზია, რომელსაც არ აქვს ეს პათოსი. პათოსში სულაც არ გულისხმობ რამე ცუდს, რასაკვირველია, ანუ ეს ამას არ ემსახურება, ხო? და ის ამბობს, აი პირდაპირ თქვათ, კაცი ადამიანში დაუშვათ, ხო, რომ აი მე მოგიტანე თქვენ სარკე, რომელშიც უნდა ჩაიხედო და დაინახო შენი თავი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ანუ ეს ფუნქცია აქვს ამ დროს წერლობას, რომელიც აი მიჯნაზეა საზოგადოებრივი საქმიანობის და ლიტერატურის, ანუ ვერ გაყოფ რომელია, თქვათ, ილიას შემთხვევაში, რომელია მისი საზოგადოებრივი საქმიანობა, საზოგადოებრივი მოღვაწეობა და რომელია წერლობა, ანუ ერთი და იგივეა თითქმის. და ამას, თქვათ, იმ ეპოქაში აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. მაგრამ მე ხდება ძალიან საინტერესო რაღაცა და სხვათა შორის ეხლა მე ამ წუთას მუშაობ პიესაზე, რომელიც ეხება 1937 წელს, ანუ სტალინური რეპრესიების ყველაზე მძიმე და სისხლიან წელს და კონკრეტულად მუშაობ პიესაზე, რომელიც ეხება მწერლებს 37 წელს საქართველოში, საქართველოს მწერალთა კავშირის წევრი და თან ზოგი არაწევრი და თითქმის 120 მწერალი მოაშთეს, ან დახვრიტეს, ან ვთქვათ,
გადაასახლეს თუ სხვადასხვანაირად გაუსწორნა. ხო, 120 ადამიანი, 120 მწერალი კონკრეტულად სხვა პროფესიისები კიდე ძალიან ბევრი იყვნენ, შეეწირა 27 წლის რეპრესიებს, ხო? და ამაზე წერ პიესას და სულ მაინტერესებდა, რომ რატო ყავთ ესე, რატო ყავდათ ამოჩემებული, ხო? რატო იყო თქვა მწერალთა კავშირი ასეთი მნიშვნელოვანი ორგანო? იმიტომ რომ გასაგებია, რომ თქვა ეს ჯერ კიდევ ის პერიოდია, როდესაც ავტორის ფუნქცია, მწერლის ფუნქცია არის მკვეთრად მიბმული რაღაცა საზოგადოებრივ საქმიანობასთან, ანუ იმათ ავტორიტეტი აქვთ წამში და იმათ ევალებათ თვითონაც ასე სწამთ ავტორებს ჯერად, რომ ისინი წარმართავენ ეირს, ასე ვთქვა, წინ მიუძღვიან რაღაც თავის იდეებით თუ რაღაც შეხედულებებით და ამ თავის მხატვრულ ნაწარმოებებს ძალიანად უქვემდებარებენ ამას. ანუ ისე უბრალოდ, ხო, ისე გავმიჯნოთ, ხო, პროზა და პოეზია, თუმცა აქ პოეზიაზეც შეგვიძლია ვილაპარაკოთ, მაგრამ მხოლოდ პროზით შემოვიფარგლოთ, ხო? ისინი რაღაცა იდეური მოსაზრებებიდან გამომდინარე, რომ ხედავენ რაღაც ნაკლს თუ პრობლემას საზოგადოებაში და ამაზე წერენ და ამის გამოსწორებაზე მუშაობენ, ასე ვთქვათ. რა ეს არის მათი თვით შეფასება, თვით პოზიციონირება, ასე ვთქვათ, ასე ესმით საკუთარი დანიშნულება. და ამ შემთხვევაში 27 წელს რასაკვირველია, ცხადია, რომ მთავრობას, საბჭოთა მთავრობას ცხადია, ისინი ჭირდება როგორც იდეოლოგიური იარაღი, იმიტომ რომ თუ ამ ხალხს აქვს გავლენა და ამ ხალხს აქვს ეთქმის სიტყვა და ისინი ავტორიტეტები არიან, ცხადია ისინი შენს სამსახურში უნდა ჩაიყენო, ხო? იმიტომ რომ იდეოლოგია არის წამყვანი რამ, ძალიან იდეოლოგიზირებულია მთელი საზოგადოება ამ დროს და მთავრობა ძალიან გამეტებით ცდილობს ამ იდეოლოგიის გატარებას, ხო? და მწერლები რასაკვირველია მას ჭირდება. და რასაკვირველია არ ჭირდება მწერალი, რომელიც რაღაცა სხვანაირად აზროვნებს ან სხვანაირად, ну დღეს ჩვენ იქამდე დავედით, რომ თურმე არ ჭირდება პროფესორეთ, შეიძლება დავიჭიროთ რეპერი, რომელიც ბღერის რო გძაღლები და რაღაცა, რა თქვა, რეპის ბუნებაა თავისთავად, ეხლა მე არ ვარ დიდი სპეციალისტი ჰიპ-ჰოპის, მაგრამ ну კარგით რა, სასაცილოა, მაგრამ სასრულებით არ არის სასაცილო ამ დროს, ძალიან ტრაგიკული ფაქტია. მაგრამ ფაქტობრივად ირთვება ესეთი ძალიან დიდი ცენზურა და ადამიანები, რომლებსაც გავლენა აქვს საზოგადოებაზე, მთავრობამ უნდა მოათვინიეროს. აკაკი ბაქრაძეს აქვს ერთი ესეთ ძალიან კარგი წიგნი, თუ თქვათ ეს თემები გაინტერესებთ, საბჭოთა კავშირისა და მწერლების მიმართება, ქვია მწერლობის მოთვინიერება და ძალიან გირჩევდით, რომ წაიკითხოთ თუ ეს წიგნი, თუ ეს თემა გაინტერესებთ ზოგადად და ჩემზე გაცილებით უკეთ არის იქ ახსნილი ეს მექანიზმი, როგორ მუშაობდა, ხო? მაგრამ ეხლა მე რა ხდება, ძალიან საინტერესოა. ესე იგი, საბჭოთა კავშირი დამთავრდა 27 წელი, მორჩა, გაიწმინდა, ასე ვთქვათ, საშიში ელემენტებისგან ჭყალებში კულტურის ყველა სფერო და ამ შემთხვევაში მწერლობის, ხო, მოაშთეს ყველა, ვინც ოდნავ მაინც არაწყობდათ და ადაპტირდა და რაღაცნაირად მოერგო ყველა გადარჩენილი ამ სისტემას, ხო, ზოგმა რაღაცა პარტიის თუ კოლმეურნეობის რაღაც საქებარი ტექსტების წერა დაიწყო, აბა არ დაწერდი და კაი ბიჭი იყავი, კაიჩიც დაიჭერდი, ხო? მაგრამ ამ დროს ძალიან საინტერესო რაღაცა ხდება ქართულ ლიტერატურაში ამის ფონზე, ხო? ეს არის ოფიციალური დისკურსი, რომელიც მოკლედ ოფიციალურად წერლები უნდა იყვნენ სოციალისტები, უნდა წერდნენ ნათელ მომავალზე, კომუნიზმზე, რომელიც შევდივართ და რა კარგია და როგორი აღშენებლობაა და რა მაგარია საბჭოთა კავშირი, ხო? ამას უნდა წერდნენ. Ну, ეხა ეს მოკლედ და ესე ზედაპირულად რო ვთქვა. მაგრამ ამის პარალელურად საქართველოში ვითარდება სხვა დისკურსი ლიტერატურაში, პატრიოტულ ნაციონალისტური. ეს განსაკუთრებით კარგად პოეზიაში ჩანს, ასეთი პოეტის გახსენება ჩვენ ყველას ბევრის შეგვიძლია. Ну, მაგალითად, ლადო ასათიანის დაუშვათ, ყველაზე კარგი მაგალითია, უფრო გვიანდელებიდან, ბევრად გვიანდელებ დაუშვათ მუხრან მაჭავარიანის, იგივე ანა კალანდაძე ნაწილობრივ და ძალიან ბევრი ავტორის გახსენებას, კონსტანტინე გამსახურდია თავისი ისტორიული პროზით და ასე შემდეგ, რომლებიც ქმნიან ანუ წერენ უსაფრთხო რაღაცას, ეს უსაფრთხო რაღაც არის წარსული. და იწყებენ წარსულის მითის შექმნას, რომ აი საქართველო იყო ესეთი დიდებული და მკვიდრდება ეს ნარატივში და ეს არის სოციალიზმის პარალელურად მიმდინარეობს, ხო, პარალელურად. ანუ ამას არ ერჩის ცენზურა, იმიტომ რომ ეს უსაფრთხო ტერიტორია, ან წარსულზე შეიძლება წერო რაღაც ლამაზი სიტყვებით. ძალიან საინტერესო და ხდება ესეთი რამე, რომ არაოფიციალურად ხდება ქართულ მკითხველში თუ ლიტერატურულ წრეებში იმის აღიარება, რომ ის, რაც სოციალიზმია და ოფიციალური დისკურსი არის ცუდი და ეს, რაც მის საპირწონედ შეიქმნა ნაციონალისტური და ასეთი
პატრიოტულ ნაციონალისტური მოდი ასე ვთქვათ, რომელიც ძირითადად წარსულზეა ორიენტირებული, არის კარგი. ანუ ერთი ცუდია, მეორე კარგია, იმიტომ რომ როგორც ჩვენ ყველა ვიცით, როგორც ჭკვიანიც არ უნდა იყოს ადამიანი და რა განვითარებასაც არ უნდა მივახციოთ რაღაც აზროვნების სფეროში, ბინარულობის გარეშე აზროვნება მაინც გვიჭირს რა, აუცილებლად რაღაც ერთი მინუსი უნდა იყოს და ერთი პლუსი, სხვანაირად აქმა უჭირს ადამიანის გონებას, ხო? და ეს მკვიდრდება და ხდება, ესე იგი, თუ თქვა დავუშვათ მამაჩემის თაობას, მამაჩემი თათარგვინეს 77 წლის, აი დედაჩემის, რომელიც 60 წლის არის, თაობას კითხავ რა არის კარგი ლიტერატურა, დედაჩემის თაობას კარგი ლიტერატურა ესმის ასე, ოდესმე დიდი ყოფილა საქართველო, მოდიოდა ნინო მთებით და რა კარგი იყო ბარნალა და მოკეთ ასე შემდეგ და მეფე გიორგი და მოკეთ მთელი ეს ბაზარი, ასე ვთქვათ, ხო? ეს ესმის როგორც კარგი, იმიტომ რომ დედაჩემი იყო სკოლის მოსწავლე იმ წლებში, როდესაც ვთქვათ, მათ ატენიდნენ პარალელურად კონსტანტინე ლორთქიფანიძეს. ვინმე საკითხული გაქვს კონსტანტინე ლორთქიფანიძე? აი მე რა ბედნიერები ხარ, აი წაიკითხოთ. კოლხეთ? აჰა. ერთი გამონაკლისი მაინც არის. ხო? ატენინენ ამას და ისინი ამ მეორეს ალტერნატივს და ნაციონალისტურ პატრიოტოს იღებდნენ როგორც რაღაცა სუფთა ჰაერს და როგორც რაღაცა კარგს და როგორც რაღაცას როგორ გითხრათ, აი მართლა შემოქმედებას და საინტერესო რაღაცას. მაგრამ მოდით ახლა ნახოთ რა ხდება. უცებ აქეთ რო გადმოვიდეთ, იწყება 1978 წელს, როცა თქვენი უმრავლესობა დამსწრე საზოგადოებას ცოტა რამდენიმე უფროსიც გამოერია ახლა, მაგრამ ჩვენი ეზოში განსაზღვრეთ, რომ ყველანი ჩემზე ბევრად უმცროსები იყვნენ, თქვენ კი არა, მეც არ ვიყავი დაბადებული 78 წელს. როცა ეს დიდი ამბები დაიწყო ქართული ენის დაცვით და გამოვიდნენ სტუდენტები და ეს საინტერესო ამბები დაიწყო, აქედან პრინციპში გორდება ესეთი ძლიერი მოძრაობა საქართველოში, ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობა, რომელიც იწყებს ნელ-ნელა ძალების მოკრებას იმისთვის, რომ მოითხოვოს საქართველოს დამოუკიდებლობა, ხო? ამას კიდე ბევრი წელი დაჭირდება და ბევრი ხათაბალა, მაგრამ რა ხდება, რომ ეს იდეოლოგია, ეს მოძრაობა, ხო, თავის როგორ გითხრა, დასაყრდენ ძალას იღებს ზუსტად ამ ლიტერატურიდან, ანუ იმ დისკურსიდან, რომელიც შეიქმნა სოციალიზმის საწინააღმდეგოდ. აი, ოდესმე დიდი ყოფილა ნიკოფსიიდან დარუბანდამდე და მოდიოდა ნინო მთებით, გულზე დამადგით, ფეხი დამადგით, უფლის ციხესთან სისხლისფერი ყაყაჩოს წვეტი, ესე შეიძლება ძალიან ბევრი რაღაცა ამ შტამპი ფრაზის გახსენება, ხო? ეს ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობა ასე იგი ქართული მითოლოგიის, ასე ვთქვათ, შესაქმნელად იყენებს ამ დისკურსს, ლიტერატურის მიერ შექმნილ დისკურსს. ანუ როგორც ვთქვათ, შეიძლება დავასკვნათ თუ დავინახოთ ესე კარგად თუ შევისწავლეთ ამ საკითხს, რომ მაშინ ლიტერატურას ნამდვილად აქვს გავლენა. აი ესეთ ყოველ შემთხვევაში, აი ლოზუნგური ენა თუ სამიტინგე ენა შექმნა სწორედ ლიტერატურამ, განსაკუთრებით პოეზიამ. და აი ეს ხე მახსენდება ერთი ფრაგმენტი დიდოსტატის მარჯვენიდან, რომ ესე ვიცით ქართველებმა ძერას თავით დავესებით თუ რაღაცა ეს რო არის ნიჭიერი კაცი თუ გამოგვერია და ამისთან და მაგალითის მოყვანა ბევრი შეიძლება და ეს პათოსი პირდაპირ გადადის ქუჩაში მიტინგებზე და პირდაპირ ხდება ეროვნული იდეოლოგიის ისა. მაგრამ რა ხდება მას შემდეგ, როდესაც დაინგრა საბჭოთა კავშირი, მოვიპოვეთ თუ მოგცეს თუ სისხლის ფასად თუ რაღაცის ფასად ვართ ბატონო დამოუკიდებლები და ეს ოფიციალური წინააღმდეგობა აღარ არსებობს. უცებ აღმოჩნდა, რომ ეს პათოსი, რომელიც ჰქონდა პატრიოტულ ეროვნულ წერლობას ამ თემებზე წერლებს აღარ არის საჭირო. იმიტომ რომ არაფერს არ უპირისპირდება, არაფრის საწინააღმდეგოდ არ არის. არავინ არაფერს აღარ გიგწალავს. და 90-იანი წლების წერლებს თუ გადახედავთ, ძალიან საინტერესო რაღაცა იწყება. სრულ სიგიჟეებს აკეთებენ. ვთქვათ, მხატვრული ფორმით შეიძლება ისეთ სრულ ყოფილს ვერა, მაგრამ იყო მაგალითად რეაქტიული კლუბი, ასეთი გაერთიანება პოეტების, ხო, რომლებიც აი რაღაცნაირად აი საუკუნის დასაწყისის 10-იანი 20-იანი წლების ავანგარდიზმთან უფრო ახლოს არიან ვიდრე იმ დროს მსოფლიოში მიმდინარე ლიტერატურულ პროცესებთან, ანუ 90-იანი წლებთან. ისინი იწყება რაღაცა ფორმების ნგრევას, რაღაცა ძალიან უცნაური და აბსურდული ტექსტების წერას, ექსპერიმენტულის, ეს რო გავაერთიანოთ საერთო ნიშნით და ამით უპირისპირდებიან უკვე მოდიოდა ნინო მთებით, გულზე დამადგით, მეფე გიორგი ვახჩემი და აი ესეც ამ პათოს. ამით უპირისპირდებიან იმას, ცდილობენ რადიკალურად ამ დაנגრევას. შესაბამისად ეს იწვევს ხალხში, მკითხველებში და ფართო აუდიტორიაში ძალიან დიდ გაღიზიანებას. ვთქვა ირაკლი ჩარკვიანი დაუშვათ, მე მგონი ეს გაითიშა, ხო? კაი.
მიუღებელ რაღაცას ვაპარაკობდი და მიკროფონს თხმის სიტყვის თავისუფლება რაღაც უნდა იყოს. არ ვიცი როგორი. ცენზურა და მუშაობს. ხო, და აი მაგალითად მე არასოდეს არ დამავიწყდება, როდესაც ტელევიზიით მეორე არხი იყო მაშინ ესეთი ძალიან ჩემს ბავშვობაში ავანგარდის ფლაგმანი, სხვა არ იყო უბრალოდ, ნუ პირველი ის არხი არ იყო. და როცა იქ ატრიალებდნენ ირაკლი ჩარკვიანის სიმღერას და კლიპს, ნუ კლიპი ესევე ძახდით მაშინ, შენ აფრენ, რომელიც არის ლექსი თან ესეთი ძალიან ავანგარდისტული ლექსი და ეს სიმღერა ნუ იწოდა წარმოუდგენელ აღშფოთებას. ახლა დღეს რო დღევანდელი გადასახედიდან რო შევხედო, რა არის ახლა მანდ აღსაშფოთებელი, ნამდვილად არაფერი არ არის. აი ნუ რაღაც ესე და ასეთი დეკონსტრუქციის ვთქვათ მცდელობები იყო ბევრი. კიდევ უფრო ახლო წარსულში იყო მაგალითად ლაშა ბუღაძის кейსი ცნობილი, როდესაც ლაშა ბუღაძემ დაწერა გიორგი რუსი ეს მოთხრობა და იქ ვთქვათ თამარ მეფის და მისი ქმრის ინტიმურ ცხოვრებას შეეხო, რამხელა აღშფოთება მოყვა ამას. მოკლედ აი ყველაფერი რითიც ეს ანუ რა ფუნქციასაც თავის დროზე ეს პატრიოტულ ნაციონალისტური დისკურსი ატარებდა, რომ ის უპირისპირდებოდა ოფიციალურ იდეოლოგიას და ოფიციალურ დისკურსს, ეხლა თვითონ გახდა ასეთი. ანუ 90-იან წლებში თვითონ გახდა ასეთი, მაგრამ საბედნიეროდ, ნამდვილად საბედნიეროდ, საუბედუროდ არ ვიტყოდი, საქმე ის არის, რომ ამ დისკურს აღარ ყავდა ოფიციალური მხარდამჭერი მთავრობის მხრივ, თქვათ, როგორც საბჭოთა კავშირში ყავდა სოციალიზმს, ხო? აი კაი დედიშვილი იყავი და არ გააკეთებდი იმას, ხო? ანუ უნდა გააკეთებინა და ეხლა უკვე აღარავინ არ გავალდებულებს, რომ პატრიოტული ლექსები წერო, ხო? დემოდე არის, არასერიოზულად აღიქვამენ ესეთი ბომონდში გაჩითული და ვისაც წერლებათ ვისნო, თქო, ტელესახემ წერლები და აღარ გჭირდება, რომ მაინც და მაინც რაღაც სამშობლოს სიყვარულზე დაწერო ლექსი. შეგიძლია, რასაკვირველია, მაგრამ არავინ არ გავალდებულებს ამას, ეს არ არის ოფიციალური იდეოლოგია, ხო? და ამიტომ დღეს მოდის, აი მოვდივარ მამდე, ბოლოს ათქმელამდე და მე პაუზას გავაკეთებ რომ ამბობ ის თქო და ხმა აღარ მაქვს უკვე. მოვდივარ დღევანდელობამდე და რა ხდება დღეს. მოკლედ დღეს ვთქვათ, აი ვინც ლიტერატურულ პერიოდიკას ეცნობა, ვთქვათ, კითხულობს ჟურნალებს, არილი, საუნჯე და კიდე რამდენიმე საინტერესო ჟურნალი გამოდის, ხო? მის ვთქვათ თვალს ადევნებს, რომელი მწერლები არიან წარმატებულები. მეტნაკლებად ვთქვათ, იღებენ, ნუ რაღაცა კრიტერიუმებით იზომება, ხო, ყველაფერი ეხა. ეს არ ნიშნავს, რომ საუკეთესოები არიან, მაგრამ ფაქტია, რომ რაღაც კრიტერიუმი მაინც გაზომვადი ამბავია. ნუ ვინ იღებს ლიტერატურულ პრემიებს? და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ვინ ტრიალებს სულ, ვთქვათ, რომელი მწერლები იქცნენ სატელევიზიო სახეებად, ხო? არც ერთი მათგანი, ვთქვათ, ესეთი რაღაცა, ვთქვათ, რეზო ამაშუკელს თუ არ ჩავთვლით, რომელიც ის არის, რა ქვია, ვირუსული ვიდეოების მამაა და მოკლედ სერიოზულად აღქმული არ არის არც ერთი მწერალი, რომელიც წერდა იმ სტილში. აი იმ პატრიოტულ ნაციონალისტურ რაღაც შეფერილობაში, იმიტომ რომ უბრალოდ იმიტომ რომ ამის საჭიროება აღარ არის უკვე და ვთქვათ სერიოზულად მეტნაკლებად აღიქმებიან წერლები, რომლები წერენ იმაზე, რაც უნდათ სინამდვილეში. აი ვთქვათ ზოგი ნაწილი მათი, ვინც 90-იან წლებში წერდა და დარჩა ჯერ კიდევ აქტუალურია და კიდევ აგრძელებს მუშაობას, აი პოეტები იყვნენ ესეთები განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, ისინი წერენ იმაზე, რაც უნდათ, მათ არავინ არ ზღუდავს, შეუძლებს. Ну, ეხლა გუშინდელი ამბების მერე დღემდე შეიძლება, რა ვიცი, მე სრულებით შეშფოთებულა ვიკითხე, მე ამას წინა წიგნი გამოუშვი, სადაც უშიშროების თანამშრომელია პერსონაჟი და არის გეი, ფარული გეია, მალავს თავის ამბავს, რომიტომ რომ ცოლი ყავს შვილები და შვილიშვილები და პატივცემული კაცია და თან მინისტრის მოადგილეა და თან კვლელი ხდება და მე თქვი ამის უფლება მქონდა თუ არა, თქო, არ ვიცი, ეხლა ნუ არ იქნება ამოვაღებინო ტირაჟი, იმიტომ რომ ავიცოდი ეხლა ესეთის თუ იყო ცენზურა, რომ არ შეიძლება რომ ვთქვათ უშიშრო, მაგრამ ის შესს, ხო, აი ეს პოლიციელები არის, უშიშროებაზე უნდა დავადგინოთ, შეიძლება თუ არა, თურმე ესე წაა. მოკლედ, მიმის თქმა მინდა, რომ დღეს თითქოს ოფიციალურად არ არსებობს ცენზურა, მაგიტომ ამომაყირავა გუშინდელმა ამბავმა, მაგრამ რო თურმე შესაძლებელია, რომ გაჩნდეს, რაც ძალიან სამწუხარო. და ამიტომ თქვათ, არიან დღეს წერლები, რომელსაც შეუძლიათ ყველაფერი წერონ. თავის სრული თავისუფლება, მაგრამ სრული თავისუფლება არის დამაბნეველი. და ეხლა მივდივარ ჩვენ თემამდე, აქტუალურობამდე. უცებ ხდება, ან როცა არის რაღაცა წინააღმდეგობა, როცა ვიღაცა წიხს გაჭერს, ხო, შენ ცდილობ, რომ არ შეეპუო, ან ანტყდები, კვდები, ან კლავენ, ან ცდილობ, რომ გამკლავების რაღაცა მეთოდები მოიგონო, ხო, რაღაცნაირად დაუპირისპირდე ამას და გამოძრე იქიდან და ვიღაც მწერლები ამას ახერხებდნენ, თქვა,
ყოველთვის მაგალითად მოვაქვს ქართული კინო დაუშვათ 60-იანი წლების კინომცოდნეებს ყოველთვის და 70-იანებს ვთქვათ, როდესაც ოფიციალურად რაღაცის კეთება არ შეიძლებოდა, მათ მოიგონეს რაღაცა ეგრეთ წოდებული იგავური ენა და რაღაცა მიკი მოკიბვით რაღაცებს აკეთებდნენ ისე, რომ გასაგები იყო, რომ ეს არის ვთქვათ საბჭოთა კავშირის კრიტიკა, შეიძლება ესეთი მძაფრი და პირდაპირი არა, მაგრამ თან მაღალი ხარისხის ხელოვნება იყო და თან იმ სისტემაში მუშაობდნენ. მაგრამ შეხედეთ იმ რეჟისორებს, ნუ ჯერ ერთი უბრალოდ ასაკში არიან ფიზიკურად ისინი, ვინც მაშინ მუშაობდნენ. რა დაემართათ, როგორც კი დამოუკიდებლად, როცა მოიხსნა ეს წინააღმდეგობა, აღარ იცოდნენ რეალურად რა გადაეღოთ. და ზუსტად იგივე ხდება მწერლობაში და ამიტომ მივედით ჩვენს თემასთან, აქტუალურობასთან, ხო? იმისთვის, რომ საინტერესოები გახდნენ, ანუ დიდი დაბნეულობაა მწერლობაში, მოკლედ ამის თქმა მინდა, ადამიანმა არ იციან რაზე წერონ, იმიტომ რომ არ ყავთ მტერი. და ჭირდებათ რაღაცა მტრის გამოგონება. საერთო მტერი, როგორც ერთიანი სისტემა არ არსებობს, არავინ არავინ მთავრობა ამ შემთხვევაში არ გერჩის პირდაპირ, როგორც ვთქვათ, საბჭოთა კავშირის დროს იყო და არ არსებობს, დაინგრა ნაციონალისტური პატრიოტული დისკურსი, არ არის ისეთი ძლიერი მარგინალე მართლა, ეხა რეზო ამაშუკელი თუ ღაწერს ესე და ამას სერიოზულად არავინ არ აღიქვამს, ანუ იმასთან დაპირისპირება სერიოზულად შენი მწერლობით და იმის დეკონსტრუქციას აზრი აღარ აქვს. და რა რჩება? ხელში რჩება სოციალური სფერო, სადაც მაშინ იწყებ ამ რაღაცა ნიშების მოძებნას, რომ აი, ვთქვათ, სიტყვაზე მეშახტეები დაუშვათ, რომ მას ნამდვილად არის დიდი პრობლემა, ხო? ვინ როგორ უყურებს ამ პრობლემას, ეს სხვა საკითხია, ვთქვათ, ვიღაცის ექსპლუატაცია შრომითი, ვიღაცის, ვთქვათ, როგორც გარეთ ვილაპარაკეთ, ვახსენეთ რაღაცა თემები, ხო, ვთქვათ, გენდერული პრობლემა და გენდერული თანასწორობის პრობლემა და ასე შემდეგ. და ადამიანები იწყებენ ამ ნიშების მოძებნას, იმიტომ რომ შეძინონ ლეგიტიმაცია იმას, ასაც აკეთებენ, რომ წერენ, რომ მათი წერა მნიშვნელოვანია, აი ამის დასამტკიცებლად. მაგრამ ამასობაში მე უკვე რაღაცა ბევრი ვილაპარაკე იმაზე და ძალიან გამიგრძელდა სიტყვა, მაგრამ შეგახსენებთ უბრალოდ, ამასობაში ყურადღებიდან გამორჩებათ ის, რომ ეს ფუნქცია ერის მამის, შემცვლელის თუ რაღაცა წინამძღოლის და იდეოლოგის წერალმა ძალიან დიდი ხანია დაკარგა. დღეს საქართველოში ნამდვილად ასეა. დღეს უკვე საქართველოში და ვთქვათ, რამდენიმე დასავლურ ქვეყანაში, რომელსაც მე პირადად ვიცნობ, იქ ძალიან დიდი ხანია დაკარგული აქ და ნუ სასაცილოდ აღარ ყოფნით ესეთი რაღაც, ხო? აი ესეთი მკვეთრად იდეოლოგიზირებული რაღაც, ამა თუ იმ ნიშნით, სულ ერთია რომელი ნიშნით იქნება ეს, ხო? მემარცხენე, მემარჯვენე თუ რა, სადაც არ უნდა იყოს, არ აქვს მნიშვნელობა. იქ ძალიან დიდი ხანია ამას ეს დაკარგული აქ და ჩვენთანაც დაახლოებით ეს ხდება, ამიტომ ვთქვათ, ადამიანები მართლა რაღაცა თავშესაფარს ეძებენ, ანუ იგონებენ, არ იგონებენ, პოულობენ წინააღმდეგობას ცხოვრებაში, რომ თავისი, ვთქვათ, გაამართლონ თავიანთი ფუნქცია, რატომ წერენ. და მე მგონია, რომ ამიტომ ვამბობ მე, რომ არ უნდა იყოს ლიტერატურა აქტუალური, მეთქი ეს არ ნიშნავს, რომ ლიტერატურა არ უნდა იყოს აქტუალურ თემაზე. მაგრამ ამოსავალ წერტილად არ უნდა იღებდეს მაინც და მაინც რომელიმე პრობლემას და ამბობს, რომ მე ამ პრობლემას გამოვასწორებ, იმიტომ რომ ნუ ვერ გამოასწორებ 2000-იანი ტირაჟით, რა, თავს იტყუებ, რომ გააკეთე პლაკატს და ეს პლაკატი, ხო, თან კიდე მნიშვნელოვანი რაღაცა, ეს პლაკატი აქტივიზმს ბევრად უკეთესად გამოზდის, მედიას ბევრად უკეთესად გამოზდის, უფრო ფართო მასასთან მიმსვლელ, ვისაც უფრო მეტად მიესვლება, იმას უკეთ გამოზდის, ვიდრე შენს წიგს, რომელსაც წერ 2 წელი და გააკეთე 2000-იანი ტირაჟით, ისიც უკეთეს შემთხვევაში. ამიტომ თავის მოტყუება არ დაახლოებით ეს, ხო? მაგრამ მაშინ რაღა რჩება ლიტერატურის ფუნქცია? მე მგონი, რომ ეს ფუნქცია არის სწორედ ამბის მოყოლა. საინტერესო ამბის, საინტერესოდ მოყოლა. და აქტუალური, თუ ადამიანი დღეს აქ ცხოვრობ, ხო, აქტუალური კიდე ძალიან ფართო და წელვადი ცნებაა, ხო? თუ მე დღეს ცხოვრობ აქ, საბურთალოზე, ამადან კორპუსში, აქ და ვიხედები ირგვლივ და ვხედავ ჩემს ირგვლივ ცხოვრებას, შეუძლებელია რომ აქტუალური არ გამომივიდეს ტექსტი. მაინც გამოვა, უბრალოდ მე საწყის ნიშნად არ ავიღებ აქტუალურობას დაუშვათ, ხო? აი რაღაცა ორი სიტყვით ძალიან ძალიან მოკლედ მოგიყვებით ჩემს წიგზე, იმიტომ რომ თავიდან იდეაში ვითომ სულ წიგზე უნდა მელაპარაკა და მე მივხვდი რომ არ არის სწორი ეს, რატო ეხა, იმიტომ რომ არ არის ეგეთი კარგი ნამდვილად. არ რომანი, რომელსაც ქვია დაშლა, ახლახან გამოვიდა და აი რომ მეკითხებიან რაზეა და აი ხა ამდენს რო ლაპარაკობ, რომ აქტუალობა არ არის საჭირო, რატო არის მასში შენი ტექსტი აქტუალური და რას გულისხმობენ? მე მგონია რომ საერთოდ არ არის, მაგრამ ნუ კარგი. რას გულისხმობენ? რომ ვთქვათ, აი ვის რაც უნდა საერთოდ ეგ ნებისმიერ შემთხვევაში ასეა და
ჩვენმა კაცებმა ჩვენზე ადრე თქვეს, რომ ავტორს არანაირი მნიშვნელობა არ აქვს თავარი მკითხველი, რეციპიენტი, ვინც იღებს და ვინც თავის თავში აერთებს იმას, რასაც კითხულობს და არ არის ავტორის განზრახვა და თქვათ ავტორის ხედვები მთავარი. იმიტომ რომ მაინც მიმღები მიიღებს ისე როგორც სინთეზი მოხდება მიმღების თავში, ხო? მაშინ რატო არისო და თქვათ სიტყვაზე რომ ციგნი არის ჰომოფობიაზეო? ახლა გეტყვით რა განზრა გაგებით შეიძლება დავინახოთ რომ ციგნი არის ჰომოფობიაზე. თქვათ იქ არის ერთი პერსონაჟი, რომელიც თავარი პერსონაჟი, რომელიც უთვალთვალებს წინ კორპუსში მეზობელს. ეს მეზობელი არის გეი და აქვს იქ რაღაც თავისი სექსუალური ცხოვრება საკმაოდ მრავალფეროვანი და აღვირახსნილი, ასე ვთქვათ, ჭყალებში რასაგვირველია. ხო? და ეს მეზობელი უთვალთვალებს, იქ ხდება, ვთქვათ, ამ ტიპის მკვლელობა, ხო, არ ვასპოილერებ არავის პრინციპში, იმიტომ რომ მაგით იწყება ციგნი, ეგრევე პირველივე გვერდებზე ეგ წერია. ხო, ხდება მკვლელობა და ეს არის ამის მოწმე და აი ჩაერევა თუ არ ჩაერევა თუ რა სიზამს თუ გულგრილობას გამოიჩენს, მაგას ნახავთ, ვინც ისე გაბრიყდება, რომ 9.91-ით გადაიხდის ჩემ ციგში, არ ვიცი რა, 9.91-ით, კაი რაღაცა კინოში შეგიძლია წახვიდე ადამიანს, სტუდენტური ბილეთი უფრო იაფია და ხო, და თქვა და ეხა მე ვეკითხები, არის თუ არა ეს ვთქვათ სოციალურად აქტუალური თემა, ხო? ვთქვათ არის ჩვენ საზოგადოებაში ნამდვილად არის. გინდა ჰომოფობი იყოთ, გინდა არ იყოთ ჰომოფობი, ფაქტია რომ ეს პრობლემა არის. ხო? არის თუ არა ეს ციგნი ჰომოფობიაზე? მე ვამბობ რომ არ არის ჰომოფობიაზე ეს ციგნი, იმიტომ რომ არიღებს მიუხედავად იმისა, რომ ვთქვათ ჰომოფობიის მაგალითი ციგში არის, ხო? ეხა ნახეთ როგორი რაღაცა სრულებით არააქტუალური ალბათ მკვდარი შეიძლება იყოს მარტო ადამიანი, რომელიც არაფერს არ წერს, იმიტომ რომ მკვდარია, ხო? ნებისმიერი ამბავი, რომელიც არ უნდა მოიგონო და დაწეროთ, იმაში აუცილებლად იქნება რაღაც აქტუალური, ანუ ამ ნიშნით მაინც გამოვა ის აქტუალური, ხო? და ამიტომ ვთქვათ, მე არ მქონდა განზრახული, რომ და არ მქონდა იმისი არანაირი გულუბყვილო იმედი, რომ ეს ციგნი ჰომოფობიის პრობლემას მოაგვარებს საქართველოში, ან თუნდაც ხუთი ჰომოფობი, რომელიც ამ ციგს წაიკითხავს, ამ ციგნის წაკითხვის შემდეგ შეიცვლის აზრს და საწყალი გეები, როგორ ჩაგრავთ ჩვენ მათ და რაც უდათ ვექცევით თურმე, ამის იმედი საერთოდ არ მქონდა, თუმცა ამაში თავისთავად ცუდი არაფერი არ არის ამ განზრახვაში, მაგრამ ამის იმედი არ მქონდა, იმიტომ რომ მე არ მჯერა ეგეთი ძალის, რომელიც აქვს ხატრულ ლიტერატურას. მე უბრალოდ მჯერა რაღაცა ესთეტიკური სიამოვნების, რომელიც ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ ტექსტისგან. ტექსტის სიამოვნება კიდე ერთი ჭკვიანი კაცის აზრია. ხო, და არა მისი რაღაცა შემცვლელი ძალის. შემცვლელი ძალა რას აქვს? ალბათ უფრო აქტივიზმს, ალბათ უფრო მედიას, ალბათ და მაშინ წერლები, რომლებიც თქვა აქტუალურობით ცდილობენ თავიანთი ფუნქციის ლეგიტიმაციას, მე მგონი უბრალოდ ცდებიან. იმიტომ რომ არავის არაფრით არ გაკნინებს შენ როგორც წერალს ეს ლეგი. აი ჰარი პოტერს რო კითხულობდით, ხო, რომელი აქტუალური ციგნი ჰარი პოტერია ხან უგადამრიესა, ხო? კი ბატონო, ობოლი ბიჭი, რომელსაც თქვათ რაღაც ჯადოსნური ძალები აღმოჩნდება, ყველა ზღაპარში ეგ იყო, რომელ აქტუალურობაზე ვლაპარაკოთ, ნები კლასიკური ზღაპრის კარგაზე მუშაობს. ხო, არ არის ეს აქტუალური ტექსტი, მაგრამ თქვათ რაღაცა იდეალებს თუ რაღაცებს ბავშვებზე გავლენას თუ რაღაც რო სიკეთე უფრო მაგარია ვიდრე ბოროტება, მაინც ახტენს გარკვეულს, ხო? მაგრამ იმ ნიშნით რასაც ჩვენ ვამბობთ, მოკლედ რო დავამთავრო ეს ამბავი, ბატონ სარტრს რო შევეკამათოთ, ხო, რომელიც იძახის, რომ ლიტერატურა აუცილებლად ანგაჟირებული უნდა იყოს და მწერალი აუცილებლად ანგაჟირებული უნდა იყოს, ხო, მაშინ გავაფართოვოთ ეს ცნება და იმ ნიშნით, რომ ყველა სიტყვა არის მოქმედება აუცილებლად და ადამიანმა ლიტერატურა გინდა არ გინდა მოქმედებს და რომ მწერლობა უნდა ემსახურებოდეს უმთავრესის დაცვას, რაც არის ადამიანის თავისუფლება, მე მაინც და მაინც არ ვეთანხმები. ახლა რატო ახლა მეხი ჩამოვარდება, გაიპობა და არ ეთანხმება საათრთო ჟემნი, ახლა არ ვეთანხმები თორე რამ იმას აქვს ნობელის პრემია, მე კი არა, ნუ ჯერ. ხო და მაგრამ იმან უარი თქვა, არ მინდა ნახ პრეტენზიულობის დონეს დამიხედეთ, რა არ მიიღო ნობელის პრემია. საწყალპასტერნაკს უარი ათქმევინეს და იმეთქვა, რომ არ მინდა თქვენ ნობელის პრემია წაიღეთ უკანო და არ მიიღო. სარტრმა ეგეთ ფუკიანი კაცი იყო. და ასე ვთქვათ, რომ დავამთავროთ ამით, რა თქო, უფრო სწორედ მე გავჩუმდე და თუ თქვენ კითხვების დასმა მოგინდებათ, ვიკამათოთ ბატონო. ხო, ეგრე არა, მე მგონი არაფერი გაправება იმას თუ რატომ წერ არ ჭირდება. უბრალოდ წერ, იმიტომ რომ საინტერესო ამბები მაქვს მოსაყოლი რა, თქვენ ჭირიმეთ და დანარჩენი უკვე თავისით მოხდეს. თუ ვიღაცას ახლა ეს აზროვნებას შეუცვლის და თქვა ამ ციგნის საკითხის მერე, რა ვიცი, იქ კიდე ერთი ხაზი არის, რომ ცოლი ღალატობს ქმარს.
რომელსაც ყურადღების მიღმა ყავს ეს ცოლი დატოვებული, საერთოდ ან რაღაცა გაუცხოვებულები არიან თითქოს, ხო? და თუ ეხა ვინმე წაიკითხავს ამას და თოლქმულ ერთგულებაზე რაღაც მოსაზრებები გაუჩნდება, წინააღმდეგი არა ვარ, მაგრამ მე მაგიტო არ წერ, რომ ეგ შევცვალო. იმიტომ რომ გონია რომ ეგ სისულელეა და მაინც ვერ შეცვლის ამას, მაგრამ ვсё, პრინციპში ეგ იყო რა, ძალიან დავიღალე. მადლობა. და ძალიან გამიხარდება თუ რაღაცას ვიდისკუსიებთ, თუ რომ რა кай ქართულია ვიდისკუსიებთ, რაღაცა კითხვები თუ იქნება თუ რაღაცა არ მოგერიდოთ. ხო. ისინი ვერ გაიგონებ. კაი, მე გავახმოვანებ. ანუ შუანაწილზე ვიყავ, ხო? საბჭოთა პერიოდში. ხო. ხო, კი. იცი რა, მე ხა ძალიან ამომწურავა და ალბათ ღრმად მაგას ვერ გიპასუხებ, იმიტომ რომ ამას უფრო ისტორიკოს შეუძლია ალბათ, ვინც ძალიან მე რაღაცა პატარა ზედაპირული დაკვირვებები მაქვს, რაც არ არის ძალიან სიღრმისეული, ამიტომ შეიძლება სულელურად უპასუხო, ხო? მაგრამ მე ვთქვათ, აი საბჭოთა მკვლევარებისგან, ვინც იკვლევს საბჭოთა ისტორიას, იმათგან გამიგია, რომ ეს წრილ-წრილი ნაციონალიზმები, რაც არსებობდა, ხო, ძალიან წახალისებული იყო სტალინის მიერ. ანუ აი ეთნოსებისთვის რაღაცა თავისი ნიშანთვისებების მიკერება თუ რაღაცა იმისა. ანუ რატომღაც ისინი აი თითქოს ხო იქითკენ იყო მოწოდებული საბჭოთა კავშირი, რომ უნიფიცირება ყველაფრის და წაშლა ყველა ნიშნის, კლასის, ფენის გაუქმება და ყველაფერი საერთო და არავითარი კერძო საკუთრება. ანუ ეგ იყო იდეალი, ხო, თავიდან. მაგრამ ეგ იყო თავიდან მხოლოდ. რომ რა იდეალები ძალიან მალე დათმონ. მე ვთქვათ, ქალთა ემანსიპაციის საკითხებში მაქვს ამაზე განსაკუთრებით ბევრი ნაკითხი და ნამუშევარი, თქვათ, ალექსანდრა ჟენაძელები რო ქონდათ და ქალების ემანსიპაცია დაიწყეს, პირდაპირ გაგებით გამოათრიეს სამზარეულოდან ქალები მთელს ამ ხელა ძალიან ძალიან ჩამორჩენილ ქვეყანაში, როგორც იყო მაშინდელი რუსეთი, ხო, და ფრანსაც აფსადა. და პირდაპირ მიდიოდნენ უკადაგენ, რომ ქალებო გამოდით გარეთ და გამოყავდათ და აწყებინებდნენ მუშაობას, ხო? ანუ რაღაც ესეთი ძალიან ემანსიპატორული პროექტი იყო, რომელიც ძალიან მალე 20-იანი წლების ბოლოს მოეშთო და გაჩერდა, იმიტომ რომ ვეღარ გაუძლო ინდუსტრიალიზაციის ტემპებს. ანუ საჭიროება სხვა ვერ გაქაჩა სახელმწიფო მამხელა ვალდებულებ არ იმუშავა ამან რა, ანუ თქვათ კონკრეტულად ქალთა და მე ეს იდეოლოგია ძალიან შეიცვალა, ძალიან გადა სხვაფერდა რაღაცნაირად, აი დათმეს რაღაცა იდეალები, ასე ვთქვა. რაღაცა იდეალები კი არა, ამის ყველა იდეალი დათმეს, ხო, შესწირეს ინდუსტრიალიზაციას, მე იქ ომის მოახლოებას და რაღაც მთელი ამბები იყო და რაც შეეხება ამას, ხო, აი უბრალოდ ესე მსმენია მართლა საბჭოთა მკვლევარებისგან, რომ აი რაღაც დონეზე პატარა, როგორ ვთქვა, აი პატარა მითოლოგიების შექმნა ეროვნული წრილ-წრილი ეთნიკური ჯგუფებისთვის, ხო, ძალიან წახალისებული იყო. რატო აკეთებდნენ ამას, არ ვიცი, მაგრამ ერთი ასეთი მოსაზრება არსებობს, როდესაც დაიშალა საბჭოთა კავშირი, ხო, ნახე რა დაემართა ყველა სხვადასხვა რესპუბლიკას, ხო, იქ გაგვიჩნდა რაღაცა ჩვენ მაგალითად, ხო, სამხრეთ ოსეთის თუ ცხინვალის რეგიონის თუ როგორც ვეძახით აფხაზეთის პრობლემა და ესეთი რაღაცა ბევრ რესპუბლიკაში მოხდა და ისინი ამბობენ პოლიტოლოგები და ისტორიკოსები, ხა სრულ სისულელეს ლაპარაკობ, შეიძლება მით უმეტეს იქნებით პოლიტოლოგი, ხო, ეს იყო სწორედ ჩადებული ბომბი, რომელმაც იმუშავა, მაგრამ არა ვთქვათ, ანუ თუ თქვენ გაიქცევით აქიდან, ოდესმე მოგინდებათ გამოძრომა, თქვენ თვითონაც დაიშლებით და რა ვიცი, ესე ამბობენ, მაგრამ ლიტერატურაში რაც შეეხება, ეხა როგორი რაღაცა იცი, ვთქვათ, ის რომ იქნება ესეთი დისკურსები, ხო, ეს ნაციონალისტური და პატრიოტული რაღაცა ხმები, ხო, უსაფრთხო იყო, ანუ მოჩვენებით თავისუფლების როგორ გითხრა არეალს ქმნის, ხო, აი მაინც ქმნის რაღაცა ხელადობას, ვითომ არსებობს რაღაც თავისუფლება, მეტყვი არ არის მაინც და მაინც მარტო კოლმეურნეზე ნუ დაწერ კაცო, გეუბნებიან რომ შეგიძლია დაწერო დავით აღმაშენებაზე, როგორი კარგი მეფე იყო, მაგრამ დღევანდელობაზე ნუ დაწერ, დღეს არ არის. და ამიტომ ყველაფერი თითქმის არის მთლიანად რაღაცა ჰიპოთეტური ისტორიული რეალობა, რომელზეც ისინი წერდნენ. პოეზიით დაწყებული, რომანებით დამთავრებული მთლიანად, ხო, და რავი, მე მგონი ვერ გავეც შეკითხოს პასუხი, მაგრამ არ ვარ მაგის სპეციალისტი უბრალოდ, რა, მაგიტო. ხო. აბა. კიდე. რავი, თუ გეკნებათ კითხვებით ამ ამათ არ არის პრობლემა, ბატონო.
თუ გინდა დუ მიკროფონოთ ვიაპარაკოთ. ა ჩემი აა სკოლაში თუნდა ისწავლებოდეს, რაც არის ისწავლე, რა თქმა უნდა ისწავლებოდეს. ოი, მიხელა სიამაკ. თან ახლა ცოტა მე არ ვიცი მთლად კარგად, რომელი სკოლა რას ასწავლის, უნდა პროგრამები შეიცვალა. მე სკოლა რომელსაც დავამთავრე, ეს 98-ში ამ ძალიან დიდი ხნის წინ იყო ეს ამბავი. ხო და მე ვიცი. ხო. კი. და ისე იგივე ნაირად ხდება ამ თემების სწავლება. ბევრი, ნუ ბევრი მოსწავლის გამსმენია, ვინც ჩემს წრეში ტრიალებს, მაგრამ მე მაგალითად აი მე ბევრი მოსწავლისგან ეხლა მსმენია და ბოლოს ვინც დაამთავრა სკოლა, რომ მე-12 კლასი სულ ტყუილად ვართო და რეალურად მე-12 კლასში აფეს არაკეთებენო სკოლის მოსწავლეები და მე მაგალითად შევიტანდი ძალიან თამამ, ან როგორც არ ვიცი ფაკულტატური არ შეიძლება ესე, მაგრამ აი ჩვენ ხო წარმოვიდგენთ რას ვიზამდი იდეალურ შემთხვევაში, ხო? შევიტანდი ძალიან თამამ თანამედროვე ტექსტებს, იგივე ლაშა ბუღაძესაც, იგივე აკამორჩილაძის ძალიან საინტერესო ტექსტებს. აკამორჩილაძეს აქვს ერთი ესეთი მოთხრობა, აი მაგას მოგიყვებით და ვთქვი, მე მართლა მოვრჩები. ტერცო მონდო ქვია და აი ძალიან გთხოვთ, თუ სადმე შეხვდება, წაიკითხეთ. იცი წაკითხული გაქვთ? ტერცო მონდო არის ესეთი მოთხრობა, სადაც მოქმედება ხდება ბერლინში. და ტერცო მონდო არის ერთი ბარი თუ რაღაცა კაფე, ბარ რესტორანი ბერლინში, მესამე სამყარო ტერცო მონდო ესე ქვია და იქ ბერძენი მფლობელია და არის ესეთი ისტორია, რომ ქართველი ბიჭი თბილისელი ჩადის თავის ძმაკაცთან, რომელიც ბერლინში ცხოვრობს და მოკეთ ის აგულავებს იქ და აო მაგრა გულავობენ, მოკეთ თავზე იფხობენ, მიდიან ამ ტერცო მონდოში, აღწერილია დალევები, გართობა და იქ არის გოგო, ვიღაცა გოგო, რომელსაც ასე ვთქვათ შეაბამენ ესენი, რომ ერთად ჰქონდათ ამ სამივე სექსი. და ნუ აქვთ კიდეც. და მეორე დღეს ეს უცხოელია ვიღაცა გოგო არა, ეხა ძალიან დეტალებში აღარ მახსოვს, მაგრამ ძალიან დეტალებში წაიკითხეთ. აუ, ეხა დავასპოილერე. არა, ნუ არაუშავს, მაინც ძალიან მაგარი მოთხრობა, მაგრამ არის დაწერილი. და მეორე დილით, ანუ ძალიან საინტერესოა, რომ მეორე დილით იღვიძებენ ამ რაღაცა მხურვალე და გადარეული გიჟური გულაობის ღამის შემდეგ და უცებ აღმოჩნდება, რომ ეს გოგო ქართველია, ანუ ქართველად დაელაპარაკებდნენ, ატყუებდნენ ამ ტიპს. და რაღაცა საშინელი კოგნიტური დისონანსი ემართება ამ კაცს, ამ ქართველს, მთავარ გმირს, ამის ნიადაგზე. ხა რატო მოუყევი ესმეთ? აი მე ესე ტექსტებს შევიტანდი მე-12 კლასში, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო იქნებოდა, თუნდაც ის რო ვთქვათ, რაღაცა პროვოკაციული იყოს და არ ანუ ამაზე ესეთ ტექსტი არ შეიძლება ქონდეს. ყოველ შემთხვევაში მე რო წარმოვიდგენ ჩემს ქართულის მასწავლებლებს სკოლის, ხო, არაჩვეულებრივ მასწავლებლებს მყავდა, მაგრამ ისინი მაგრა დაიბნევიან ამ ტექსტზე, რომ ანუ არ ეკნებოდათ ერთი იდეოლოგიური პოზიცია, თქვათ, როგორ უნდა ასწავლონ ასეთი ტექსტი. და ეგ ძალიან კარგია და გამოიწვევდა რაღაცა კამაც და თქვათ, ვიღაც აღშფოთდებოდა, ვიღაცას გაეცინებოდა, ვიღაცა ძალიან სერიოზულად გაბრაზდებოდა და ასე შემდეგ. მოკლედ, აი რაღაც ესე ტექსტებს რა, იგივე გიორგი რუსი, რომელსაც ესე მოკეთ ჩაქოლე საწყარი ლაშა ბუღაძე კინაღამ და არაფერი ისეთი არ არის მოთხრობაში მართლა. და მთლატუარესი ზაზა ბურჭულაძე შევიტანდი პროგრამაში და მერე გენახათ, ხო და მოკლედ მაგიტო არ ვარ განათლების მინისტრი, ხო, გასაგებია, ხო, მაგიტო არავინ არ დამნიშნავს არას, არც მინდა კაცო, ღმერთმა დამიფაროს რას ლაპარაკობ, რა ის განათლების მინისტრი. როგორ ტექსტებს ამოვიღებდი? აუცილებლად ამოვიღებდი დიდო სტატის მარჯვენას, რომელიც ჩემი აზრით არის ცუდი რომანი, უბრალოდ ცუდი რომანია. იმავე წერალს აქვს ბევრად კარგი წიგნი, მაგალითად თუ მაინც და მაინც თვარის მოტაცება და თვარის მოტაცებათან იძლევა მაგ ორნაირად წაკითხვის საშუალებას, დიდო სტატის მარჯვენა არაფრის საშუალებას არ იძლევა პატრიოტული სიროების უკაცრავად ამ სიტყვისთვის გარდა და აი რაღაცაი გახევებული რაღაცა ფორმების ქადაგების გარდა, რომ ახთა აღმაფრენა და რაღაც ისულელე, ბევრად უკეთესად დაწერილი წიგნია და ბევრად საინტერესოა მთვარის მოტაცება, ხო? მაგას ამოვიღებდი აუცილებლად. კიდე რას ამოვიღებდი? ჰაგიოგრაფიას არავითარ შემთხვევაში არ ამოვიღებდი, არც ვერეღირსებით, არც ვეფხის წყალოსანს. ოღონდ დაუშვებდი, ვთქვათ, ეხა ნელ-ნელა უკვე ამას უშვებენ, მაგრამ ვთქვათ, აი შუშანიკის წამებას როცა სწავლობენ, ხო? ძალიან სწორია, რომ ვთქვათ, იმავე ვთქვათ,
იმისთვის რომ ლიტერატურული ნაწარმოები გაიგო, ის კონტექსტი უნდა იცოდე კარგად, რა კონტექსტშიც იწერებოდა, ხო? შუშანიკის წამება არ იწერებოდა იმისთვის, რომ ჩვენ, ვთქვათ, როგორც დღეს არის დაუშვათ, მე დავწერე რაღაც რომანი, რომ თქვენ გაგართოთ. ამისთვის არის ეს ფუნქცია არ ქონდა, სხვა ფუნქცია ქონდა, ხო, რომ რაღაც ეგ წმენის რელიგიის ინსტიტუციონალიზაცია, აი, უნდა აღწეროთ თავდადებული ქალის ცხოვრება და ეს კონტექსტი უნდა იცოდეს, მაგრამ მე მაგალითად შუშანიკის წამებაზე ჩემს ძმისშვილს, რომელმაც ისწავლა ახლა ამას წინათ სკოლაში ვეუბნებოდი, მეთქი არ გიფიქრია, რომ ოჯახური ძალადობის პირველი кейსია ქართულ ლიტერატურაში, მეთქი. აი, რატომ არ შეიძლება დაუშვათ ასე შევხედოთ, რომ ნამდვილი ოჯახური ძალადობის შემთხვევა, რატო არ შეიძლება თქვათ არაკონვენციურად შევხედოთ? ასე რომ თქვათ, რაღაცის ამოღება არის აუცილებელი, იმიტომ რომ იმას გინდა ასე შეხედე, გინდა ასე ისე მაინც ნაგავია, მაგრამ თქვათ, რაღაცის ბავშვებისთვის, იმასაკის ადამიანებს ბავშვები ქვია, თინეიჯერებისთვის საინტერესოდ მიწოდებაც არის შესაძლებელი რა. იმას შენ უხსნი, ვინ არის იაკობ ხუცესი, რატო, რას ნიშნავს ამ ეპოქაში ესეთი ქრისტიანული ტექსტის შექმნა, რა არის ქრისტიანობა და რა არის სახელმწიფო იდეოლოგია, რომელიც ამ ტექსტში ყველაფერი არის, ხო? მაგრამ თან ეუბნები, ნახე რა მაგრა არის დაწერილი და მე დღემდე მგონია, რომ შუშანიკის წამებაზე უკეთ დაწერილი ქართული ტექსტი ფიზიკურად არ არსებობს პროზაში ნამდვილად. ასე რომ არა მოვიღებდი არავითარ შემთხვევაში იმას, უბრალოდ აქეთ-აქეთ ერზაცი რომ მოდის რაღაცა ვითომ ლიტერატურა, იმას ბევრს ამოვყრიდი რა. პირველ რიგში უბრალოდ ეს მონსტრი გამახსენდა დიდო სტატის მარჯვენა. კი. ხო, პრინციპში ეგ ძალიან კარგად თქვი თქვენ ის, რაც მე ვერ თქვი კარგად. ხო, არა, ცხადია, რომ ის სხვა კონტექსტშია ნათქვამი და კონტექსტ ყოველთვის აქვს მნიშვნელობა, მაგრამ ჩვენ ესე დათქმა გავაკეთეთ თავიდან, რომ იმას ვიღებთ მოწყვეტილად როგორც იდეას და გადმოვაგ დღეს და ვლაპარაკობთ, თქვა, არა აქტუალურზე როგორც ასეთზე ზოგადად, არამედ აქტუალურზე როგორც დღეს ჩვენ გვესმის. ხო, თქვა, აი, აქტუალური არის ვიღაცა, ვინც წერს ამ პრობლემაზე და აუ და გამოდის და იბრძვის თან, რა ქვია, როგორც წესი ასეთი ადამიანები პარალელურად აქტივისტებშიც არიან ჩართულები რა და როგორც წესი აქტივისტები არიან ხო. პრობლემა ალბათ ის არის, რომ მაინც რაღაც მარტივი აქტივისტები რაღაც ძალიან დიდი აქტერო არის. კი. კი. რა თქმა უნდა და მე რას ვამბობ იცით რომ თქვა კარგად დაწერილ ამბავში როცა შენ თანამედროვეობას აღწერ როცა ამბავი არის მთავარი რაღაცები ხდება თავის თავად ამის თქმა მინდა დაახლოებით ანუ რაღაც ანუ შენ ვერ აცდები იმ თემას თუ დღევანდელობაზე წერ მართლა დღეს აღწერ მიზნად არ გაქვს მაინდამაინც დასახული ამ პრობლემას გამოასწორებ, მაშინ უფრო თავისუფლდები და უფრო კარგად აღწერ. რა სხვა სიტყვებით რო თქვა, ან უკეთ გამოგდის წერა. იმიტომ რომ ხარ შეზღუდული მარტო შენი კონკრეტული მიზნით, რომ შენ ამით ქალთა მდგომარეობას გააუმჯობესებ, ცოტა გზღუდავს ეგ. წარმოიდგენ მისიონერა და ეგ ცუდია. ძალიან ცუდია, იმიტომ რომ არავინ არ ახარ. საერთოდ რა პოსტსტრუქტურალისტური რაღაცა იმეების იდეების მერე რა რომელ წერ მოკვდაო ავტორიო თქოს და მოკვდა კი იმ გაგებით პარტირასაც გულისხმობდა და ზედ მიყოლებული ფუკოც ხო მოკვდა მართლა მოკვდა ამ გაგებით ავტორი და ჩვენ არ გვინდა ეგრო გავიგოთ რომ მოკვდა და აუ ერის ხმა და ღმერთი ცამ ნიშნავს და ერი მზრდის და რაღა აუ ისე ვიქვართ სამწუხაროდ ცუდია ეგ აბა სამწუხაროდ კი ალბათ არა. ანუ ეგ არის აქტუალური. ხო. აქტუალური სოციალური პროექტია სხვა თაში. ხელოვნური სუნთქვა მორჩა და გათავდაოთ, ანუ სცენარისთან ავტორი ვარ მე ხელოვნური სუნთქვი. სამწუხაროდ კითხო და ჩემი ცოლის დაქალებს რა მე მუქრებავ და მე მგონი არა თქო. ეს სულ ეგ იყო. აი, ის დიდი სიც არის, რაც ქართული და ის ისტორიაც არის, ანუ ხო. განვლილი ეპოქების გაცოცხლებას განვლილი ეპოქების გაცოცხლება ძალიან ძნელია და არა ანაქრონიზმია უბრალოდ და ესე ცოტა ძნელი წარმოსადგენია თან ხელოვნურად რაღაცა
ლიტერატურის განვითარებაში ყოველთვის ესეა, ხო, რა თქმა უნდა, ერთი მეორედან გამომდინარეობს, თქვა, შემდეგი ეპოქა იმის ხარჯზე იქნება მიმდინარეობა თუ რაღაცა სტილი, რომ უპირისპირდება წინას. და ესე, ხო, რაღაცა გავლენის შიში, რასაც ჰაროლდ ბლუმი რასაც ეძახის, ხო? ხო, და ასე ვითარდება და თუ თქვა, არა გაქვს რაღაცა წინარე, ხო, რომელსაც დაუპირისპირდება შემდგომი, ხო, რას უნდა, ანუ რაღაცა მართლა თეორიულად ხო და აი ხა დღეს 1-5 წლის მერე ვნახოთ რა მოხდება ქართულ ლიტერატურაში, იმიტომ რომ მე რატომღაც ეხლა მაქვს ესეთი ვარაუდი, არ ვიცი რატომ, ჩავიხედე კარგად გამომცემლობების საქმიანობაში, რომ უახლოეს 5 წელიწადში ძალიან ბევრი ახალი ქართული წიგნი დაიწერება, პროზა, რომანი, რომელიც მნიშვნელოვნად შეცვლის ლიტერატურაში სიტუაციას, ქართულ ლიტერატურაში. რომ ვიცი რომ ძალიან ბევრი ადამიანი წერს, ბევრი ავტორი და აი ერთმანეთის ჯიბზე დაიწყეს წერა და ეს კონკურენცია გაჩნდა. და მოკლედ, ხო, ბაზარმა დაარეგულირა სხვა სიტყვებით რომ ვთქვა. ხო, მიუხედავად იმისა, რომ ბაზარზე ლაპარაკი აქ ძალიან სასაცილოა, ისე ცოტა ტირაჟებზე და ცოტა ფულზე არის ლაპარაკი. რომ მაგრამ მაინც დაარეგულირა. მე მაქვს ძალიან აქტუალური კითხვა. რატომ მაინც და მაინც გერასიმო? ტურგენევის მუმუ წაკითხული გაქვს? არა. აი წაიკითხე და მანდარი პასუხი. მუმუ ტურგენევის მუმუ. ცუდი კაცია ძაღს კლავს, დაგასპოილერე. აი. დიდი მადლობა. აი, ფასი.